ახლა კი გავიგოთ როგორია ბოლოცნობები გერმანიიდან პირდაპირ ეთერში გვერდება სანდრო გამსახურდია. სანდრო, მოგესალმებით. როგორ ემზადება ნაკრები, როგორია განწყობა, გულშემატკივრები რას ამბობენ? მიუხედავად პირველი მარცხისა, პირველ მატჩში ნახეთ, რომ უცხოური პრესაც და ზოგადად ფეხბურთის ექსპერტები საკმაოდ მაღალ დონეზე აფასებენ ქართველების მიერ ჩატარებულ შეხვედრას თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ. სწორედ ამიტომ უფრო მეტი ოპტიმიზმით ხვდებით ჩეხეთთან გასამართ მატჩს, რომელიც 22 ივნისს ჩატარდება ჰამბურგში. გაირკვა, რომ ხვალ დასკვნით ვარჯიშს, მატჩის წინა დასკვნით ვარჯიშს ჩაატარებს ნაკრები ფელბერტის საწვრთნელ ბაზაზე. მოგვიანებით კი გაიმართება პრესკონფერენცია ვილის ანიოლის უკვე უშუალოდ ჰამბურგში, სადაც ალბათ ოფიციალურად გავიგებთ, იქნება თუ არა მზად შაბათს გასამართი მატჩისთვის ოთარ კიტეიშვილი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ის ემზადება ინდივიდუალურად ჩეხეთთან მატჩისთვის და სწორედ მთავარი მწვრთნელი ვილის ანიოლი გასცემს აი შეკითხვას პასუხს, რამდენად მწყობში არის ჩვენი ნახევარმცველი. რაც შეეხება შანსებს და გულშემატკივრის მოლოდინებს, ისე დავაგდა სხვადასხვა ქვეჯგუფებში ანგარიშები და შედეგები, რომ დიდი ალბათობით საქართველოს ნაკრებს სამი ქულაც ეყოფა იმისთვის, რომ გადალახოს ჯგუფური სტადია და გავიდეს მერვეთ ფინალში. ამიტომ ჩეხეთთან მატჩს აქვს აბსოლუტურად ძალიან დიდი მნიშვნელობა, მიუხედავად იმისა, რომ პირველი შეხვედრა ჩეხეთმა საკმაოდ კარგად ჩაატარა ტურნირის ერთ-ერთ მთავარ ფავორიტთან, პორტუგალიის ნაკრებთან. ქართულ გულშემატკივრებს ხადია ჩვენ ვეკონტაქტებით გერმანიაში ყოფნისას, დღეს მათ გვითხრეს, რომ დიდი ნაწილი ქომაგებისა ჩამოვა უშუალოდ მატჩის დღეს 22 ივნისს, ნაწილი კი ხვალაც შემოერთება ჰამბურგს და მიიღებენ იმ მსვლელობაში მონაწილეობას, რომელიც გაუძღვება უკვე ჩვენს ქომაგებს უშუალოდ სტადიონამდე. სანდრო, მაყურებელს კიდევ ერთხელ რო უთხრათ, სად მოხდება შეკრება, თუ გვაქვს უკვე ინფორმაცია, ქომაგების შეკრებას გულისხმობ ცხადია და შემდეგ დაიძრებია, რა თქმა უნდა, მოედნისკენ. რო გითხრა, რომელ საათზე დაიწყება, თუ არის დეტალები ცნობილი? დღის დაახლოებით 2 საათისთვის არის დაგეგმილი მსვლელობა, როგორც დორტმუნდში პრინციპში, თუმცა დორტმუნდში 2 საათისთვის იყო და რეალურად დაიწყო დაახლოებით 4-ის ნახევარზე. ეს დამოკიდებული იქნება ალბათ ქომაგებზე, თუ რომელი საათისთვის შეიკრიბებიან ისინი უკვე ადგილზე, საიდანაც უკვე მოხდება მსვლელობა უშუალოდ სტადიონის მიმართულებით. სანდრო, როგორც ვიცით, ხვალ ჩამოვა ჰამბურგში ნაკრები, იქნება თუ არა შესაძლებლობა ბიჭებთან გასაუბრების, ან პრესკონფერენციაზე? სავარაუდოდ გურამკაშია იქნება, ხო, ასეთია ინფორმაცია და რა თქმა უნდა ვილის ანიოლი, მაგრამ საინტერესოა აი სხვა ფეხბურთელებთან გასაუბრების შესაძლებლობა თუ გექნება. დიახ, როგორც აღნიშნეთ, პრესკონფერენციაზე იქნება ნაკრების კაპიტანი გურამ კაშია და მთავარი მსვლელი ვილის ანიოლი. რაც შეეხება ბიჭებთან გასაუბრებას, სავარაუდოდ მატჩამდე ჩვენ ამის შესაძლებლობა არ მოგვეცემა, რადგან წინ ბიჭებს უმნიშვნელოვანესი შეხვედრა აქვთ და მათ არ უნდა გაეფანტოთ კონცენტრაცია, ასე ვთქვათ, სხვა რაღაცებზე. მატჩის დასრულების შემდეგ კი მიგზონაში, იქ სადაც ფეხბურთელები აკეთებენ ხოლმე კომენტარებს, აუცილებლად გავესაუბრები და გავიგებთ პირველ ემოციებს და იმედი გვაქვს, რომ პირველი გამარჯვების შემდეგ ჩაიწერება აი ეს ინტერვიუები ფეხბურთელებთან. მოუნდა ველოდებით, ჩვენ სამის იმედი გვაქვს. ნამდვილად მადლობა სანდრო გამსახურდია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.